რავი, პატარა გოგო, ხო არ გეამაყები, ჰა? ტოვე! აუ, დაჭერა დღემდე ავტობუსში, აუ, რები გამაზრდი, იცი? ეს მოდებაში არ არის. რა უყად ეს და დამოტყდვი რა გაცინებს ეს მაინც გამაგებია. უსმენელი. ეს მაინც დამოტყდვი. უსმენელი. ლევო. ლეო კაცი, ჩემზე უნდა შეეხო. ვინ შემოხე შესაძლოა? რა შემზე შემოხე? ტიპები რა გულათლელები არიან ჯიჯა. ქართული არ იცი. დედი, შენ შენ იყავი შენთვის. ე სად იბიო მათ? ჩაგეულებია რაღაცა შეჩი. მე ახლა გემიხვიძე ვაფშე ვიცი. მე ახლა გემიხვიძე. მე ძალიან შეგვატყა. ხო, ემის დედის მუტალი მოვწყალ მე. იჩალუჩე რა გვინდა დამოტყდული. შენ ტრაკის დაუძახ, ყველაფერი დაუძახ, ნაწლი დაუძახ. ახლა ისწავლეს ქართული. თუ არ ჩამყავ მძის ამათ მოუტან. გისპლელი იმენ ვერ გევიკვიძე სანაწრში ვარ მათ რა ხასიათი მოგდის ეხ სად დადის ტყვდაში ვარ. არა, არა, შუ! ანას ვინ არა! არა, განასუ, ასმასუ, არა! რა დედის რა ვიცი ჩემ ვერ დაუშავე. შენც არაფერ Приветствую вас! Я Виктория Мисакян, новый директор исправительного учреждения Нубарашен. Я не знаю, какую информацию вы имеете насчет этой тюрьмы. Но уверяю вас, с моим приходом тут все изменится. Мы с вами должны потихоньку превратить эту тюрьму в показательное место. Так же, как и вы, конечно. Будете вести себя хорошо, получите привилегии. А если плохо... Не советую вести себя плохо. ხელი არ შოუბრუნო. რა მაფტე რა შოუბრუნო ხელი გამოვა გარეთ გამოვა. Маленький пример того, გარეთ გამოსვლა არ უნდა. что будет с теми, кто будет вести себя плохо. Понятно? Эти двое по-грузински говорят. Эти двое грузины. Хорошо. Пока будете проводить проверку этих ко мне. Я им все хорошенько разъясню. ხალი არ გააყვი. რა მინდოდა? აუ! შენზე მითხრეს პასტა და ფურცელი არ გაუგდია ხელიდან. გააჯი ბაჩქოვიჩ, ტვინი მომეწონა. თორე დავიწყებ წერას მართლა და შენზე დავწერ ყველაფერს, რაც ვიცი და რაც არ ვიცი. ეს ნაბაზარი რომ ამასკევ. ხადაო. ეხლა არ თქვათ რომ დაგვიჭირეს. სად არის ჩემი ტელეფონი? მოგვიანებით დაგარეკინებ. რას დამარეკინებ, ლაივში უნდა გავიდე. ო მოგიტყამ ხოლმე. ჰე. როგორ ახლა ქალბატონო დარეჯა? შეფ, ყველაფერი კარგადაა, კვალზეც გავედით. მთავარია ახლა პაჩქურით შეავალაპარაკოთ რა. ზუსტად მაგ საკითხზე მინდოდა დალაპარაკება შენთან. მოკლედ, ბევრი რო არ გავაგრძელო, ეს საქმე უნდა დავხუროთ. რა საქმე უნდა დავხუროთ? შენ ხალხი ჩავწყვიტე, ამდენი ვაძდები და ძლივს დავიჭირე. დამიჯერე ასე ასაჩირო. რას მეუბნები, ტო? მაგის ალაპარაკება არაა ადვილი ხო იცი? მე ავალაპარაკებ. მით უმეტეს ისეთი ხალხია ჩართული ამ ამბავში, რომ. თუ გინდა პრეზიდენტი იყოს ჩართული, დანაშაული უნდა დაისაჯოს. პრეზიდენტის ჩართვა ჯობია დამიჯერე რა. ანუ რას მეუბნები, რომ დაჭერილი კაცი გავუშვა? პასლუშაი. კაი რა, შეფ რა. ოთხი პრეზიდენტი გავს გამოცვლილი. მერე რა? ამასაც გამოიცვლის დამიჯერე. კაროჩე. პაჩკოვიჩს უნდა შევეშვათ. არ არსებობს, კაცი მყავს. იმ ორს მივხედოთ. რა ორს, რა იმ ორს რა? რას მეუბნები, შეფ? შეფ. ზურა დაგტოვე ცოტა ხანი. ზურა! გავედით რა. გამარჯობათ. ყავა, ჩაი, წყალი. საქმეზე გადავიდეთ. რა გეედრო ჩავედა და ყავა. გავაღებ სულში უნდა ჩახედა. მოდი. საგო ვერ ხვდები, საგო და რა ცოტა დუკვიდი რაღაცა ჯერ იცი და ძლივს ციხეში მოხვდი. ხო არ გონია რამე საგადევიო და. რას მეუბნება ჯერ ერთი ძლივს მოხვდი შენე ჩემე და მე აქანა ყოფილი ვარ ვიქნებ რა თუღა და ვა პალაჟენია თუ და პალაჟენია ვიღაც რაღაცეებზე განსხვავებული. შენ სანამ შემოხვედი ექვსი გაგლახე შიშობეცალო გიტყა ვისაც ადესა და შენ რა გონია ექვსით ვეღარ მაგ ძვლები გაგიძლევეს. აი ექვსით რა თუღა ჩემე და ყველებით რო დამკიდო მაინც გავძლევ. აუ ვერ გავძლევ პლანი სამოწიო ჩემე და პლანი შენ ბიჭო შიხოა და მართლა ვახდები თუ მართლა მოტოვებული ხო ახლა ტანჯი. თქვი ეს დედამოტყუი შენ ვერ აზროვნებ ცოტა შენ მოქმედებებს მიმართულებები მიეცი რა. მე რა ციხეში ხარ და. ციხეში ვარ. შენ პიროვნებას რასაც ჩამოაყალიბებ ამ ცხოვრებისეულად ის იქნები შენი ბოლო წუთი სანამ ამეიწუდება და ცოტა დაუფიქრდი რაღაცეებს ძმა რა. ანუ აქ როგორ ხდება რა ხდება თუ რა. დაგიმუტანებენ ისე რომ ჩვეულებრივად თავის და მე იძახე ასე არ უნდა მომხდარიყო დაეკავენ ხო შენ და თუ ვერ ხვდები კიდე მოდი ბრატა იქნება გეუბნება შენი ძმაკაცი არანაირად უნდა მეიქცე კი არა დავდივარ ისევე შენ დონემდე მაგრამ არ მინდა ბრატ. ბაზარი არ არის ბრატ მე გავაზრო პლანს და შენ მოდო ზუხარი განა ჩემი და გამო. თუ რა სირი ხარ შენ? ვაფშე ბოლოს როდის გავაზრო პლანი გახსოვ ჩემ და მე მახსოვს შენ თუ გახსოვს. მთელი ცხოვრება ვიღაცებს შეჩები ხარ ხელებში ახლა დაინახე რას მეუბნები ჩემი და ბოც მისმინდა და ხოლმე ტიპი ბოც ჩემი და დავა. რა სად მოგაწევიებ და ეს წირი ჩემი და დავა. აა აჩა! ხალხი ვისი წასვლა არ იხარ ბოლოს რა. იმენა მე მომაკითხავ რა. იმენა მე მომაკითხავ. სულ Думаю, мой первый разговор остался для вас непонятен. Поэтому на вашем языке объясню, где вы находитесь и как вы должны себя вести. Переведите. გაუმარჯოს. ქართული შენ ტანჯულა ჩემი სახელი რა. წინა საიდან რა. ეტყობა პირველი ლაპარაკიდან გამომდინარე ვერ გაიგე თუ რაღაცეები. ო შენ. წინათ მოიქეცით. მე ვარ გოგებარი რა. Период вашего пребывания в нашей тюрьме вы оба будете вести себя по нашим правилам. А в противном случае пребывание в заключении все 6 месяцев станут для вас сущим адом. Настоящим адом. ზრდილობიანად მოიქეცი თუ ქართველი გეტყო. აი და შენ გეუბნები. ქართული, თორე ძალიან ცუდად მოვექცევით. В этой тюрьме все изменится. Об остальном узнаете вместе с другими заключенными. დანაშის მერე არ გიხსნით რა? კაცო მკითხე, თუ იძლევით ხო? თუ იძლევით? А что значит? რა დაბადებას შვილი შენ მოკლედ Карантин их! ხმა არ გივიდება. Остальное вы знаете. Как с ними обращаться? არა, აინე! მომტიხა. დერა! არა! ანა ზუმე! არა! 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 მომტიხა მეორე ხაზა, რა გინდა? არა ვიტეცოდება ჩემ იჩაევე! ერერი ძერნა. ჰა ეს ორენ ბერენ. და იგო ნელა გაიგო. აუ ნენა. და იგო. ჩენა როგორ მიանգამით იმ ლეზვით მიტურ. გორდინაი. Լեզու են կտրել, որ რაიო? ჰაიჩი ვრაცია. აუ ნელა ნელა გაიგო. ნელა გაიგო რა იგო ნელა რა დუხა. ჰაიჩი ვრაცია. გრუზინი? და და ნენა. ნელა რა დუხა ჩემ და კაი კარგად იხარ. მე აქ არ უნდა ვიყო 6 თვე. აუ ნელა დაიგო. ე დაიგო. ე დაიგო ნელა დაიგო. აუ ნელა დაიგო. აი ხარ დაიგო კე. ჰაია! არა ბრატ. ნენა, ნელა ბრატ, ჩემი დადა. არი. აუ არი ბრატ, ხო, გევიგე. ნენა, არი ტეგა, ტეგა, ენა მაინც გამოყავ ჩემი დადა. ტეგა. ტომე ჩემი დადა, საგეიში. არა, ქექება თუ არა. ანა ნელა ბრატ, გავიგე. აი ანა სული მეკა. გეტი შენ ადგილზე მაინდა-მაინც გიტყი მე ტიპს სიამოვნებს. მე მივარ ბრატ, არ მივდივარ არსად ჩემი დადა, ჩემი დადა. ოი ბრატ! შენ რა გინდა ბრატ? ცუცკა! ცუცკა უმყარი მაგარ ბატონო. სად იყავ შენ? საავადმყოფოში ვიყავ. გაჯერ. ნაბუსვანი სად არის? მე მერიდა ხო ჩემი. ხო ხო აი ხო ან მოგიჭირა. არაფერი მაგრამ დავასიები მე მეწვა ხო? დამანებე თავი. აუ. საავადმყოფოში აქ არის რა ჩემი და გლახა არაფერი თუ გაიცოდი. რა უნდა ვთქვა, მაგ ქალბატონი ჯერ ერთი არც მინახავს მე. რავი, ვინც ვნახე რაღაცეებს ფიქრობ. აჯო. რა და აჯო. შენ რა გინდა? არ გამიდო დაწერილი კარი რა, ჩემი ეს დაინახე ბრატუხა. Я вас не понимаю. იასნიო ბრატ. ეტევიალა. არა, კაინირ. ტომე რა ხდება ხა? რადგან უნდა? ნენა. აუ ძალიან ხმაური. ჯიგი დატო. ჩემ რაცია. ნე ვორტეცა სუგი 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 შუდარა. კაინირ, მოდერა. ოქროებით ფეხები. კარგად ფეხები. ეს გელფანანაი. არაფერი, მაგ სათვალე. ნენა! ჭია თუ არ არაფერი გონია. ხილად რო ამოიღოთ. ნენა! აუ ხათაო რა. აბა ხო უნდა შეთხალო ახლა სათვალე. აუ გადახე ჩემი და აუ რა მევასებო და რას და აუ ნელა რა. რა გაგიტყდა. რა გამიტყდა რა. აა მე მაგ სათვალეები არ რა შენ გაგიტყდებოდა. არა, კაინირ. რამდენი ხანია რაც აქ ბატონო. არა მამტეხა მეორე ხანი ჩაგინა რა. ტანჯულოში ვიძახი. კაინირ. კაინი ბრატ. პასის ბრატ. ეს იჩა ვრაცი ოსტიკამდენი ანძრევა. ვინ ანძრევს ბრატ? კაინი ძენად არა. ანძრევ კაცმა და არაფერს არ ვანძრევ მე ბრატ. კაინი ძენად. მე არ ცუგი ცუგი ნამ ცუგი. კაინი მოდერა. ნელა აუ ნელა ბრატუხა. ლავ ცუგი ასი. მამტეხა ხელები ჩემი და დაღო. ფეხებით. ეს ინჩა. რა ინჩა? აუ მე აუ რა ძენა! აუ ნელა მაგ მაგიძინება ბრატ. აუ ნელა ნელა. ეს ინჩი დაბეთქო. გული მაწუხებს ბრატ, რა გინდა? ვისი ინჯა ხოლმე წნევა. აუ ნელა ბრატ. კარგად შეინახე მაგარ დეიგარ ძენა! ანასონ. და რა და რა. არა. აუ აუ ნელა. არა. აუ ჩამოხვა შენ ჭია თუ რა ნელა ბრა ხელი. არა. არა არის. აჯორთა. არა. გას ტანასუნე ბატაპეტა გაი. ესმი, ესმი. დანიელე. არი არა. არი არა. ამოდი ვალორინ ბანტახუც. არი არა, არი არა. არის ნენა, არა. არა! არა! მოიხა შეჩემა არა ქნა! კაცია ხარ. არა! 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 ვერ წაკიდები ერთმანეთს. გამარჯობა. მოგახსენებთ, რომ ჩვენმა სამართალდამცავებმა შეძლეს გასულიყვნენ დამნაშავეების კვალზე. სპეციალური ოპერაციის დროს დახსნილია ერთი ძევალი ინიციალებით დ.დ. რა განერვიულებს? რატომ ნერვიულებს? აღნიშნული პიროვნების ჯანმრთელობას საფრთხე შენი ძმაკაცები კარგად არიან. როგორც ჩემ კპილიდი ისეა, ყველაფერი კარგად არის, ნუ ნერვიულობა. მსუბუქად დაშავდა. ვიცი რომ კარგ ხელში არიან. პროსტო ნახვა მინდოდა წესიერად ვერ წაუხსენე ვერაფერი. რა ნახვა? მათი ძებნა რა დროს ნახვა? მთელი ქვეყნის მოიცადე, ჩაწყნარდეს ყველაფერი და მერე. მე შენ ასეთი წინ დაუხედავი რო არ გამიზდიხარ. გამოძიების ინტერესებიდან ო, მაგაზე არ მიფიქრია. ამ ეტაპზე კითხვებზე უბრალოდ დედამისი ნერვიულობს. ზოგადი რას ინფორმაციის ნერვიულობს? დედამისს რა აქვს ანერვიულო? დიდი მადლობა. ანერვიულო, ჩვენ გვექნება ეს ამბავი რო გასცდეს, იცი შენ? დედამისი ნერვიულობს. რა უნდა დედამისს? რა მითხარი? დედამისი ნერვიულობს. ჰა, მითხარი რა უნდა დედამისს? გიფიქსიე ბლატ ბლატაობ ბლატ სად დაოგა სად დანახა? მიგადუმა ბლატ ჭია დურა ბლატ მე ვარ კაც. მეთქე ვარ კა. ტანჯულა ვინ გეგონა შენ? გევიმართ, მე ვისვენე. ხო შეღბირდი? შეისვენე. ნაბოზვადი ვნახევ ტენე. თავს მოვაჭამე. ყველგან ჩვენი შევუბერეთ. ტობე. კანჯექს. აქ ისევ. ტოპე ჰუმანურია, ტოპე პოზიტივებს ეძებს, მაგრამ თუ ოურია ვიღაცამ გედვიწიოთ გვეძებს. ვინ ახარ ბრატ? ტოპე ზღვაზე, ტოპე მზეზე, ტოპე სადაც უნდა. ბაზაი რაღაც უნდა, ბაზაი რაღაც უნდა. ერთად ერთად გევიზარდეთ. ერთად ერთად მივემართებით. ერთად ჩვენ ქე გევიმართეთ. ერთად თქვენ თუ გეიმართებით. გეიგონე? გევიმართეთ. გეიგონე? გევიმართეთ. ერთად ერთად გევიზარდეთ. ერთად ერთად მივემართებით. ერთად ჩვენ ქე გევიმართეთ. ერთად თქვენ თუ გეიმართებით. გეიგონე? გევიმართეთ. გეიგონე?.